Dres 21 ianuarie, tkuen uqrobt Kuriere PS, Autogvasalia Sandro Qaqaxidze giqobit mishnalovanze saqamomshvidobisa. Saqamomshvidobisa sakartvelo da msoplio Kuriere PS-is obyektivshia. Titkmis 2 tseli sruldeba rats tkuen giqobit omze, romelmats atasobit adamiani sitsotsxle sheitsira. Zustad 23 tvea giqchvenebt Rusetis sisastikis shedegebs Ukrainashi. Aghmosavlet Evropis garda samtsukharod omia akhlo aghmosavletshits. Razets tkuen qvel qiras vsaubrobt, tumtsa sopliyoshi kidev araerti tsxeli tsertile da sazgrobis akhleburat gavlebas araerti sakhamtsipo tsdiobs. Dres მოგიყვებით სამხედრო კონფლიქტებზე, რომლებმაც გეოპოლიტიკური წესრიგი თავდაყირა დააყენა და დედამიწა მესამე მსოფლიო ომის საფრთხის პირას მიიყვანა. Მდგომარეობა ახლა განსაკუთრებით დაძაბულია იემენში, სადაც მეამბოხე ჰუსიტებმა ისრაელს ომი გამოუცხადეს. არაბეთის ნახევარკუნძულის სამხრეთით მდებარე ამ სახელმწიფოში ცენტრალურ ხელისუფლებას კონტროლი ქვეყნის ტერიტორიის მნიშვნელოვან ნაწილზე დაკარგული აქვს. Ak ჰუსიტების წინააღმდეგ ამერიკის შეერთებული შტატები და დიდი ბრიტანეთი იბრძვიან. Მოკავშირეებმა საჰაერო იერიში მიიტანეს ჰუსიტების სამხედრო და სარადარო სისტემებზე, რომლებითაც დაჯგუფება წითელ ზღვაში კომერციული გემების გადაადგილებას ადგენდა და ხომალდებზე თავდასხმებს ახორციელებდა. ეს კი ხელს უშლიდა სუეცის არხში გემების უსაფრთხო ნავიგაციას და აფერხებდა საერთაშორისო ვაჭრობას. Ახლო აღმოსავლეთში საომარი არეალის გაფართოების რისკი სულ უფრო იზრდება. იემენელი ჰუსიტების, ჰამასისა და ჰეზბოლას მხარდამჭერი ირანი აქტიურ მოქმედებაზე გადავიდა. მსოფლიოს ყურადღების ცენტრში ერაყიცაა. ირანმა ქურთისტანის ნახევრად ავტონომიური რეგიონის დედაქალაქ ერბილში ამერიკის საკონსულოსთან ახლოს მდებარე ტერიტორიაზე სარაკეტო იერიში მიიტანა. არის მსხვერპლიც. Iranba 16 ianuarie saraketo ireshi miitana Pakistanis dasavletit Belujistanis teroristuli dadgupebis Jai Aladlis pozitsiebze. Daibomba 2 baza tavdasmis shedegat ki 2 bavshi aris dagupuli da 3 dajqili. 2 dgeshi Pakistanma Iranis territoriaze sapasukho dartqmas ganakhortsiela. Omis zvarzia Koreis nakhvarkunzuli, chrdilot Koream samkhretis mimartulebit 200-ze meti saartilerio churvi isrola. Saartilerio churvebs samkhret Koreis ტერიტორიაზე არ შეუღწევია, რადგან ყველა მათგანი ოქოყანას შორის ბუფერულ ზონაში ჩამოვარდა. Ორი დღის წინ ხენიანმა წყალქვეშა ატომური იარაღიც გამოსცადა. სამხრეთ კორეა ჩრდილოეთ კორეის ამ ნაბიჯს გმობს და პროვოკაციულ ქმედებად აფასებს. Ცხელი წერტილი იყო ეთიოპიაშიც. სამოქალაქო ომმა მილიონობით ადამიანი ჰუმანიტარული კატასტროფის პირას მიიყვანა. Შეტაკებები ხელისუფლებასა და ტიგრაის სახალხო განთავისუფლების ფრონტ შორის ეთიოპიის ჩრდილოეთით პროვინციაში მიმდინარეობდა. დაპირისპირებას ათასობით უდანაშაულო ადამიანი ემსხვერპლა. Ღია სამოქალაქო ომში გადაიზარდა სამხედრო ლიდერებს შორის დაპირისპირება სუდანში. შეერაღებული კონფლიქტი ქვეყნის არმიასა და გასამხედროებულ დაჯგუფებას სწრაფი რეაგირების ძალების მებრძოლებს შორის მოხდა. შეტაკებების შედეგად ასობით ადამიანი დაიღუპა. Იმ დროს, როცა ევროპასა და ახლო აღმოსავლეთში ერთდროულად რამდენიმე სამხედრო კონფლიქტი მიმდინარეობს, მსოფლიო შესაძლოა კიდევ ერთი ომის ზღვარზე აღმოჩნდეს. Ამ შემთხვევაში დაპირისპირების ადგილი სამხრეთ ამერიკის კონტინენტია, სადაც კონფლიქტი შესაძლოა ნავთობით მდიდარ ვენესუელასა და გაიანას შორის დაიწყოს. ვენესუელის პრეზიდენტი გაიანას ესეკიბოს რეგიონის ანექსირებას გეგმავს. ვენესუელა რეგიონს საუკუნეზე მეტია საკუთარ ტერიტორიად მიიჩნევს, თუმცა საკითხს განსაკუთრებული ყურადღება მას შემდეგ დაუთმო, რაც ესეკიბოს სანაპიროზე დიდი ოდენობის ნავთობი აღმოჩნდა. გაიანასა და ვენესუელას შორის დაძაბულობის ფონზე სამხედრო მობილიზაცია ბრაზილიამაც გამოაცხადა ჩრდილოეთის საზღვარზე. Მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე ხანგრძლივი სამხედრო დაპირისპირება კი აღმოსავლეთ ევროპაშია. რუსეთ-უკრაინის ომი 2022 წლის 24 თებერვალს დაიწყო, რამაც უდიდეს ადამიანურ დანაკარგთან ერთად არაერთი კრიზისიც გამოიწვია. უკრაინის მოსახლეობის მესამედი იძულებით გადაადგილებული გახდა. ომი ჯერ კიდევ გრძელდება და ყველაფრის მიუხედავად მოსკოვი ეგრეთ წოდებული სპეციალური სამხედრო ოპერაციის შეჩერებას არ გეგმავს. რუსეთ-უკრაინის ომი ყველაზე მასშტაბურია, თუმცა მსოფლიოს ყურადღების ეპიცენტრშია ახლო აღმოსავლეთიც. ისრაელი ჰამასის ომი უკვე 107 დღეა გრძელდება. უკან არც ერთი მხარე იხევს. ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუ კი პირობას დებს, რომ ტერორისტულ ორგანიზაციას ბოლომდე გაანადგურებს და ღაზას ჰამასისგან გაწმენს.
Conflictul pactobrivat dasrulebulia ჩვენ სამეზობლოში, სადაც აზერბაიჯანმა 2023-ში ტერიტორიული მთლიანობა აღდგენილად გამოაცხადა. Ყარაბაღის მესამე ომი მსოფლიოს ისტორიაში ალბათ შევა როგორც ყველაზე სწრაფად დასრულებული ომი. Ყარაბაღში ახლა აზერბაიჯანის დროშა ფრიალებს. Როგორ შეიცვლება მსოფლიო წესი კი მიმდინარე წელს 2024 საარჩევნო წელია. Პლანეტის 64 ქვეყანაში მოსახლეობა ხელისუფლებას ან პარლამენტს თავიდან აირჩევს. Არ არის გამორიცხული პოლიტიკურმა ცვლილებებმა სამხედრო კონფლიქტებზეც მოახდინოს გავლენა.